წესიერი ჩვენ არ გვაქვს. საძვარი წესიერი ჩვენ არ გვაქვს. წყალი სარწყავი წყლები ჩვენ არ გვაქვს. შემოსავალი სადმიდან ჩვენ არ გვაქვს. რომ ერთი მეშოკი ფქვილი იყიდო კაცმა და შეჭამოს. სამსახური ჩვენ არა. რა ვიცი, აა გაჭირვებული სულ. ერთი სოციალური მქონდა ისიც მომიხსნეს თუ მშრალზე დამტი. არც გზა გვაქვს, არც დახმარება გვაქვს, არც საჭმელი გვაქვს, არც სასმელი გვაქვს. ყანები ვერ დავამუშავეთ, ფული არ გვაქვს. სოფელს რა პრობლემები აქვს და უჭირს გზები აგასაკეთებელი, სარწყავი წყლები არა გვაქვს. რა ქვია იმას? სამედიცინო პუნქტი არა გვაქვს, ექთანი ყავს და არა აქვს უთახი რომ დადგეს და მიხვიდე პაციენტმა გაქსინჯოს ნორმალურად, მაგი არა გვაქვს. სოფელს უნდა ბაღი, დარბაზი, რა ვიცი, ყველაფრიდან გვიჭირს, რამე არა გვაქვს. შემოსავლელ მარტო ხეხეს აგერ მოსავალიც არის. არაფერი ფასი არა აქვს, რა ვიცი.